მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ. აი ესეთი ყოველდღიური ტაროს საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. თქვენ წინაშია ლენორმანი. ვნახოთ, როგორ ხედავს სამშაბათ დღეს. როგორ ხედავს სამშაბათ დღეს ლენორმანი თქვენთვის. პირველი ვარიანტისთვის ჯერ. ნახოთ, ზოგადად როგორ ხედავს აბა პირველი ვარიანტისთვის ლენორმანი. ვნახოთ პირველი ვარიანტი. ნახეთ, როგორი არკანი ამოვიდა დაწყვილების, შეყვარებულები, ხო? პარტნიორული ურთიერთობა. ეს თუ განვიხილოთ ფინანსურ საკითხებს, ხოლო თუ პირად საკითხებზე ვისაუბრეთ, მაშინ ძალიან კარგი ურთიერთობა შეყვარებულების, ხო? კარგი ურთიერთობა. შეხმატკბილებული, ასე ვთქვათ, სულიერ და ფიზიკურ დონეზე. რომელიც სერიოზულ ურთიერთობად მოიაზრება. აბა ნახოთ, შევხედოთ ახლა ცალკე სფეროები განვიხილოთ. პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ჯანმრთელობა, ჩანაფიქრი სამშაბათი დღისთვის, აბა ნახოთ. აბა როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი ვარიანტი. პირადი ურთიერთობები. აბა ნახოთ. პირადი ურთიერთობა. თქვენი განცდები ჩანს აქ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები, ჯერ მესიჯი ჩანს და სავარაუდოდ მერე ნაბიჯის გამოჩდება. აბა ვნახოთ თქვენი მოლოდინი, დახურული ინფორმაცია და რას მალავს ეს ინფორმაცია, აი ნახეთ გასაღები. თქვენ არგებთ აი ამ ურთიერთობას რაღაც გასაღებს, ანუ პირდაპირ მნიშვნელობით თუ არ ვიმჟელებთ. აქ ჩანს ინფორმაცია, რომელიც თქვენზეა გარკვეულწილად დამოკიდებული, ეს ურთიერთობა გაგრძელდება თუ არა. რაღაცაზე დათმობაზე უნდა წახვიდეთ აუცილებლად. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ჩაფიქრებული პიროვნება ძალიან უტეხად დგას თქვენთან მიმართებაში. მას ნაბიჯის გადმოდგმა ეთაკილება თუ რაღაც აი ესე თავს იკავებს, მაგრამ თან უნდა. ამიტომ დაეხმარეთ მას ამ ნაბიჯის გადმოდგმაში, იქნებ რა დოზით არის მასში ეს პატივმოყვარეობა. მაგრამ მას ნამდვილად უნდა თქვენთან ურთიერთობა. მოდით ნახოთ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ როგორ არის. ჩაფიქრებული პიროვნება, აი ნახეთ როგორ უნდა. გზაც ჩანს მისი თქვენთან, აი თქვენთან მოსასვლელი გზა. დაეხმარეთ. ჯიბში ნუ ჩაუდგებით. ეს იყო სამშაბათი დღის პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის. მოდით ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური მშვენივრად გამოიყურება თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. პირდაპირ ღიღინებს ფინანსები. რაღაცა სიახლების პერიოდია თქვენს საქმიანობაში. არ გინდათ, რომ რაღაცა სიახლე შეიტანოთ? ან სამსახურის გამოცვლა, ან რაღაცა ამდაგვარი. გაგიმართლეთ, მართლა. გაგიმართლეთ, იმიტომ რომ თამამად შეგიძლიათ გადადგათ ნაბიჯი. შეგიძლიათ ეს რაღაცა ერთი დაამთავროთ და უკეთესზე გადახვიდეთ თავისუფლად. ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტის სამსახური ფინანსები, კარიერა. ეხლა ვნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ, აბა პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს ლენორმანი სამშაბათი დღის გადასახედიდან. ჯანმრთელობა. მშვენივრად კარგად ჩანს ჯანმრთელობა, რაღაცა სიახლეს ელოდებით, არ ვიცი, რაღაცა საბუთს ელოდებით თუ რაღაცა ცნობას თუ შეიძლება ანალიზის პასუხი, არ ვიცი. მაგრამ ნახეთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩანს ძალიან ისეთი კარგი კმაყოფილება. თქვენი ჯანმრთელობით ხართ მოკლედ კმაყოფილი. შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, იცით, ძალიან მოკლედ საუბრობ, იმიტომ რომ
ესე იგი 9 საათზე იქნება ჩანიშნული პრემიერა ამ ინფორმაციის და სამუშაო დღეა, ხო, სამშაბათი დღე და უნდა მოასწროთ ამ ინფორმაციის მოსმენა სამუშაოს დაწყებამდე. Სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ. ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, თანამშრომლების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ოჯახის წევრების დამოკიდებულება ვნახოთ, აბა როგორ ჩანს სტაბილურად. სტაბილურად მოწყენილობა, ერთფეროვნება ამ მიმართულებით. აბა ვნახოთ. ხო, რაღაცა მიმართულებით შეიძლება პირად ურთიერთობასთან იყოს დაკავშირებული, შეიძლება ოჯახის რომელიღაცა წევრთან იყოს დაკავშირებული, ან შეიძლება სამსახურშიც ვიღაცა თანამშრომელთან რაღაცა ურთიერთობის ჩაწყვეტა. ურთიერთობა მთავრდება რაღაც ვიღაცასთან. მაგრამ შემდეგ გრძელდება ცხოვრება და ყველაფერი კარგად, კარგად არის. ჩვენ კალაპოტს უბრუნდებით. აი ესეთნაირად. მოდით ნახოთ ეხლა ყველაზე საინტერესო რაც არის სამშაბათი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ, ხო? რასაც თქვენ გეგმავთ სამშაბათ დღეს. აბა ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი რა შედეგს გამოიღებს. რა შედეგს გამოიღებს თქვენი ჩანაფიქრი? სამშაბათ დღეს. თქვენი ჩანაფიქრი, ნახეთ. ნახეთ აქ აქ ინფორმაცია. თქვენი ჩანაფიქრი მრავალ მხრივ სასიკეთო და ძალიან კარგი იქნება თქვენთვის, იცით? აი როგორც სამომავლოთაც. სამომავლოთაც ძალიან კარგი იქნება. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ინფორმაცია და შეინახოთ აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით, რომ სამშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი აი ასეთ შედეგს გამოიღებს, ასეთ წარმატებული იქნება. და კარგად იქნებ თავს, რა თქმა უნდა, თქვენც აი ამ პროცესში, აი ამ ჩაფიქრებულ სიტუაციაში ძალიან კარგად. ხო, ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა გადავხედოთ მეორე ვარიანტს. სამშაბათი დღე. სამშაბათი დღე მეორე ვარიანტი. როგორ ხედავს ზოგადად ვნახოთ, აბა ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი სამშაბათ დღეს მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს? რაღაცა მთავრდება, ნახეთ, რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია ჩანს და ამავე დროს აი ეს კონფლიქტი ნათელს ფენს რაღაცა სიტუაციას. ან რაღაცა ნათელს მოფენს რაღაცა სიტუაციას, რაც აქამდე იყო ჩაკეტილი, გესმით? რაღაცა უფრო გასაგები იქნება თქვენთვის, მშვენიერი. ეს დაკავშირებულია უფრო საზოგადოებასთან, უფრო ეს არ არის შინაურებთან დაკავშირებული. ეს არის უფრო სოციალურ ქსელში, რაღაცა ესეთ მიწერმოწერის დონეზე, რაღაცა ესეთ მეორე ხარისხოვანი რაღაცა ურთიერთობა. მოდით ნახოთ აბა თქვენი პირადი ურთიერთობა ამჯერად როგორ ხედავს. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პირად ურთიერთობის საკითხს? თქვენ გაქვთ ამჯერად რაღაცა კარმული რაღაცა ძიმე, რაღაც ისეთი ურთიერთობა, რომელიც უნდა გაიაროთ, რომელიც არის თქვენი გასავლელი. აი რო ეთქვენ კარმა, იცით რას ნიშნავს? აი წინა ცხოვრებაში დაუშვათ, წინა ცხოვრებაში თქვენ აი ამ ხრივ უფრო ბედნიერი იყავით, მაგრამ ეხლა რაღაცა ნაკლოვანებებით და რაღაც გულის ტკივილებით მიდის აი თქვენ ცხოვრებაში პირადი ურთიერთობები, გესმით? რაღაც ესეთი ეს არის ინფორმაცია. და ეს არის ერთგვარი გამაფრთხილებელი არკანი პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. თქვათ, რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ პირადმა ურთიერთობამ, რაც გაქვთ ეხლა თქვენ ცხოვრებაში? რა შეიძლება მოგიტანოთ? უფრო ფრთხილად იყავით. პიროვნება, რომელიც ცოტა იყოს რაღაცა საკუთარი ინტერესების გამტარებელია ამ ურთიერთობაში, უფრო მესაკუთრე რაღაც საკუთარი თავი უფრო აინტერესებს თავისი მდგომარეობა, თავისი გრძნობები და თავისი აი რაღაც ვიდრე თქვენ, გესმით? რაღაც აი ესეთი ის არის სიტუაცია. ხო, ეს რაღაც ახლა ვიზედაც რეზონირდება თქვენ თვითონ მივხვდებით. ეს ხომ პერსონალური გაშლა არ არის, ეს არის საჯარო გაშლა. პერსონალური გაშლის დროს უფრო უშუალოდ თქვენ თვითონ რო დასვავთ შეკითხვას, ის არის სულ სხვა. მაგრამ აი ეს არის საჯარო გაშლა. მე თქვენ ვერ ხედავთ, თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. ეს თქვენ თვითონ უნდა მივხვდეთ, ვისაც მიესადაგება და ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ხო გესმით?
აი ამითი განსხვავდება საჯარო გაშლა პერსონალური გაშლისაგან. საუბრობ, მაგრამ უმისამართოთ, მე თქვენ ვერ ხედავთ, ვინ ხართ, არ ვიცი. მეორე ვარიანტი ვთქვი, მაგრამ ვინ ხართ, მეორე ვარიანტი აბასად არის. ეს თქვენ თვითონ და მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. პირად ურთიერთობაზე ვისაუბრე. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური. მეორე ვარიანტისთვის, ნახოთ. ამაზე საუბარი ჩანს რაღაც ცოტა უკმაყოფილო. კარიერა, ბიზნესთან, სამსახურთან, ფინანსებთან დაკავშირებით, მაგრამ გზა ჩანს. გზა. სავარაუდოდ ეს არის უფრო ახალი სამსახური. აბა ნახოთ. არის თუ არა, კი ბატონო, აი რაღაც სამსახურთან, სახელმწიფო სტრუქტურასთან დაკავშირებული რაღაც თქვენი სამუშაო. სამშაბათ დღეს შეიძლება გასაუბრებაზე წახვიდეთ, საიდანაც მიიღებთ კარგ პასუხს, კაი შედეგით. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ეს არის მეორე ვარიანტი. შემდეგ, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, აბა ნახოთ, ჯანმრთელობა. როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობა? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, რატო ჩანს ეს? რაღაცა გადის თქვენგან, აი რაღაცა, შეიძლება რაღაცა პრობლემა გქონდათ, თუ გაქვთ ახლა და მშვიდობიანად, აი ჯანმრთელობაც დადგება, მალე, ძალიან მალე, ეს ჯანმრთელობა. შემდეგ, სოციუმში ურთიერთობა, თქვენი საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, ოჯახის წევრებთან, სამსახურში თანამშრომლებთან, ახლობლებთან, აბა ნახოთ, როგორ ხედავ სამშაბათ დღეს, მეორე ვარიანტისთვის, ბავშვურად ლაკი ჩანხართ, სასიამოვნო, ყველასთვის მისაღები, მაგრამ მიამიტი და ამიტომ არ გინდათ, ვისანაც არ არის საჯირო, ნუ გაიღიმეთ შემოკარგვა, ასე ნუ დაარიგებთ თქვენ ლამაზ ღიმილს, ვინც არ არის ღირსი თქვენი ღიმილის დანახვის, იმას ნუ დაანახეთ თქვენ ღიმილს. შეიძლება მან ცუდად გამოიყენოს ეს თქვენი ძალიან ბავშვური კარგი სუფთა ხასიათი და სუფთა სული. ამიტომ გაფრთხილებთ, აქვე გამოჩნდა საზოგადოებასთან მიმართებით გამაფრთხილებელი არკანი, რომ არ უნდა გაუცინოთ ყველას, ეს უნდა ისწავლოთ. შემდეგ ჩანაფიქრი, მივედით აი აქ საინტერესო თემამდე. სამშაბათი დღის ჩანაფიქრი მეორე ვარიანტისთვის. გადასარევი, მე მგონი პირველ ვარიანტში ესე ამოვიდა, თუ არ ვცდები. წარმატებული, ძალიან კარგი არკანი, მხიარული, მშვიდობიანი, აი კარგად რო ეგრძნობთ თავს თქვენ ამ სიტუაციაში და სათქვენოთ, რომ წარიმართება, გესმით, აი ეს პროცესი, ეს აქტივობა ამ სიტუაციაში, სათქვენოთ თქვენ ინტერესების გათვალისწინებით ყველაფერი. თქვენ აკონტროლებთ მთლიანად ამ სიტუაციას. აი ეს არის. შეგვიძლია დასკრინოთ ეს არგანი და შეინახოთ აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით. ეს როგორც ინფორმაცია ისე მიიღეთ. აი ჩემოკარგებო, ასეთნაირად გაიშალა ორი ვარიანტი სამშაბათი დღისთვის. თქვენ მოგეწოდათ პროგნოზი სამშაბათი დღისათვის. პირადი ურთიერთობები, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრის ასრულება სამშაბათ დღეს. როგორი იქნება სამშაბათი დღე თქვენთვის? ასედანგვარად ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩვენი დღევანდელი პროგნოზი დასასრულს მიუახლოვ და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. ვიდეოს ქვემოთ დაკლიკეთ, დააწკაპეთ, მადლიერება გამოხატეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროსამყაროს წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. ხო მართლა, ვისაც მოგესურვოთ პერსონალურად აროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ყველაფერი ინფორმაცია, იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერი, ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ვიდეოს არით გასაუბრება ჩვენი და სადაც მოხდება აროს გაშლაც. და დამიმესიჯეთ, დამირეკეთ და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტარო და მიიღეთ ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მშვიდობიანი სამშაბათი დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.